Ხვალიდან იწყება აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის უფროსების მოადგილეების ოფიციალური შეხვედრა. Თუმცა დღეს შეხვედრა დაწყებული არის, დღეს საღამოს კიდევ იქნება გაცნობიტი შეხვედრა. Კარგი არის, რომ მსგავსი შეხვედრები დაგეგმილია და ხორციელდება არა რაღაც ფრაგმენტების ფრაგმენტალურად, არამედ რაღაც გარკვეული პროცესის შემადგენელ ნაწილად. Ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს შეხვედრა, როგორც შეიარაღებული ძალებისთვის, ასე თავდაცვის გაუმჯობესთვის საქართველოს და ნატოსთვის, ნატოს მისწრაფებების მიმართულებითაც. Ძალზე მნიშვნელოვანი იქნება ამ შეხვედრების ფარგლებში ოთხმხრივი შეხვედრა, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ასპირანტი ქვეყნების თავდაცვის უფროსების მოადგილეები, თუმცა ამის გარდა იქნება კიდევ დამატებით რამოდენიმე ორმხრივი შეხვედრა, სადაც განიხილება ჩვენი შემდგომი თანამშრომლობა და ერთობლივი ძალისხმევა საქართველოს ნატოში გაწევრიანების მიმართულებით.